Salam, მშვიდობისა ეთერში საინფორმაციო გამოშვება კურსორის სტუდიაში სანდრო გუჯაბიძე მუშაობს. ახლა კი წარმოგიდგენ დღის მნიშვნელოვან თემებს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონტრდაზვერვის დეპარტამენტმა ხუთი მოქალაქე ტერორისტული აქტის მომზადების ბრალდებით დააკავა. ასევე დაკავებულია ფოთის საპატრულო პოლიციის მოქმედი თანამშრომელი ლევან მამფორია, რომელსაც სამსახურეობრივი უფლება მოსილების გადამეტება ედება ბრალად. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონტრდაზვერვის დეპარტამენტმა 2016 წლის 20 აგვისტოს რამდენიმე თვიანი მუშაობის შედეგად ტერორისტული აქტის ჯგუფურად მომზადებისათვის და ტერორისტული მიზნის ცეცხლსასროლი იარაღის საბრძოლო მასალისა და ფეთქებადი ნივთიერების მართლსაწინააღმდეგო შეძენა შენახვის ტარებისა და ამავე დანაშაულის ჩადენაში დახმარების ფაქტზე საქართველოს ხუთი მოქალაქე დააკავა. ამ პირების გარდა სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტების ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალურ ინსპექციასთან ერთად ობრივად დაკავებულია ფოთის საპატრულოს მოქმედი თანამშრომელი ლევან მამფორია და მასთან ერთად ერთი მოქალაქე. გამოძიებით აღგენილია, რომ დასახელებული პირები ამზადებდნენ სოფელ საგურამოს მიმდებარე ტერიტორიაზე მდინარე არაგზე გამავალი რუსეთ-სომხეთის დამაკავშირებელი გასადენი მილის ღია მონაკვეთის აფეთქებას. ამ მიზნის გასახორციელებლად 20 აგვისტოს დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები გაემგზავრნენ ჟინვალის შატილის საავტომობილო გზის მიმართულებით მახლობლად ტყის მასივში არსებული იარაღის სამალავიდან ასაფეთქებელი ნივთიერებების ამოსაღებად. სამალავიდან მათ ამოიღეს 4 ცალი 200 გრამიანი ტროტილის კოჭა, 2 სახის ცეცხლგამტარი ზონარი, 5 ცალი კაფსულა, დეტონატორი, 1 ცალი ეგრეთ წოდებული UMK-ზე მუხტი, 1 ცალი რუსული წარმოების ეგრეთ წოდებული VZD-ს მუხტი, თავისივე ამფეთქით რუსული წარმოების 1 ცალი ამფეთქი და მოათავსეს ავტომანქანაში. რა დროსაც დაკავებული იყვნენ კონდაზორის დეპარტამენტის თანამშრომლების მიერ. გამოძიებლის მიერ სამალავის დათვალიერების შედეგად ამოღებულია დამატებით 3 ერთეული ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღი ჭიდებით და საბრძოლო მასალა. ერთ-ერთ დაკავებულის ბინაში მისი პერსონალური კომპიუტერიდან ამოღებულია რუკა, სადაც დატანილია ის ადგილები, რომლის აფეთქებასაც დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები გეგმავდნენ. მეტი თვალსაჩინოებისთვის აღნიშნული მონაკვეთების გრაფიკული გამოსახულება ჩვენი სამსახურის მიერ დამზადდა. გამოძიებას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონდაზვერვის დეპარტამენტი აწარმოებს დანაშაულის გათვალისწინებული საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 18-323 მუხლის პირველი ნაწილით და მეორე ნაწილის აქვე პუნქტით, 323 პრიმა მუხლის პირველი ნაწილით, 25-323 პრიმა მუხლის პირველი ნაწილით, 236 მუხლის მეორე ნაწილით, 332 მუხლით და 376 მუხლით. ფოთში მოძრაობა სახელმწიფო ხალხისთვის აღმასრულებელმა მდივანმა ზაზაჭორღულიამ და 30-მდე მხარდაჭერმა დატოვა. რა საპროტესტებენ ისინი, დეტალები ნახეთ კურსორში. ფოთში მოძრაობა სახელმწიფოსთვის აღმასრულებელმა მდივანმა და 30-მდე წერმა დატოვა. მათი განცხადებით ისინი მოძრაობა სახელმწიფო ხალხისთვის გირჩის ახალი მემარჯვენეებისა და ახალი საქართველოს ერთ საარჩევნო პლატფორმაში გაერთიანებას აპროტესტებენ. ჩემთვის და ჩემი ოჯახისთვის მიუღებელია ნაციონალური მოძრაობის გვერდით დგომა, მისი სატელიტი ორგანიზაციებია თუ რაც არის პარტიები და არ შემიძლია მე ვიყო იქ და იმ პარტიის გვერდით, რომელიც ხალხი მტრად მიმაჩნია. რა ვიცი, ნაციონალური მოძრაობამ რაც გააკეთა, მას შემდეგ არ შეიძლება მის გვერდით ვიყოთ. 2012 წლის არჩევნებში ყველაფერი გავაკეთე იმისათვის, რომ ნაციონალური მოძრაობა აღარ ყოფილიყო ხელისუფლებაში. ყველაფერი სიცოცხლის დადების დონეზეც კი. ახლა როდესაც პატაბურტულაძის პარტიაში მოვიდი, მეკონა რომ სულხანერეთ იქნებოდა და ის რაც ამ დღეებში მოხდა, ნამდვილად ეს ყველაფერი ჩვენზე მიუღებელია. აქ არა საუბარი იმაზე, რომ სადღაც ჩვენ მივდივართ ან ვინმეს უერთდებით, არაფერი. ესეა ამ ადამიანების ესეთი პოზიცია. მე შესაბამისად არი გეგმება არავისთან რაღაც პოლიტიკური თანამშრომლობა რაიმე ფორმით. უბრალოდ კიდევ ერთხელ მეორებ, მოულოდნელი იყო, თუმცა მოარული ხმები ამის შესახებ იყო, დადიოდა. ძალიან წუხვა და ძალიან სამწუხაროა, რომ ეს რეალურად ეს ალიანსი და გარიგება შედგა. ეს არის ზუსტად პირდაპირ ბმაში იმ გადაწყვეტილებასთან და პირდაპირ კავშირში იმ გადაწყვეტილებასთან, რაც მე მივიღებია. ასე რომ კიდევ ერთხელ მეორებ ძალიან წუხვა. სამოწყობა კომპანია მეცხრე ტალღა აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით ფოთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატ სკოტა კემულარიეს დაუკავშირდა. მისი განცხადებით ის ამჟამად ქალაქში არ იმყოფება და ამ და სხვა მნიშვნელოვან თემებზე კომენტარს სხვალ სპეციალურ ბრიფინგზე გააკეთებს.
Ხოც გუში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი კანდიდატის მოწვევით ქართველი პოეტი და რომანისტი დავით დეფი გოგიბედაშვილი სტუმრობდა. მან ასევე ცენტრალურ პარკში შეკრებილ საზოგადოებას ახალი პოემა „მეფე პოეტი“ წარუდგინა. Кушин поти ცენტრალურ პარკში ღია ცისქვეშ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოეტის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის ბექა ბასილაიას მოწვევით შემოქმედებითი შეხვედრა გაიმართა ქართველ პოეტთან და რომანისტთან დავით დეფი გოგიბედაშვილთან. Ман паркში შეკრებილ საზოგადოებას მისი ახალი პოემა „მეფე პოეტი“ წარუდგინა. Მე ეხლა ამ წუთში ვარ სამსე ემოციით, არა მარტო ჩემს მიერ გაცემული თუ დანახული თუ მიღებული ემოციით, არამედ იმ ყველაფრით, რასაც უბრალოდ ვერც წარმოვიდგენდი, რომ ასეთი რამ მე წილად ხდებოდა და ამდენი მკითხველი მეყოლებოდა, რომელსაც ზეპირათაც ეცოდინებოდათ ესა თუ ის ადგილები ჩემი ნაწარმოებებიდან. ამისთვის მადლობა ბექას, მადლობა ფოტს, ფოტის ყოველ მკვიდრს, ყველა ჩემ შემხვედრს და ჩემს წამკითხველს. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს დიდ მოსანს დეფის. ეს თქვენია. დღეს გვესტუმრა ფოტში. მოაწყო ესეთი ლამაზი პერფორმანსი. Да, естеко намдулат. Титеу ჩვენანისთვის, ვინც დღეს აქ ვიყავით და ვესწრებოდით ამ ლამაზეს საღამოს, ესეკო ნამდვილად ზეიმი და მეფოთ პირობას ვაძლევ, რომ ფოთი უბრალოდ თვალსაზრისით ჩვენი გამარჯვების შემდეგ გამოცოცხლდება და ბოლომდე აივსება. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ინფრასტრუქტურა, მნიშვნელოვანია დასაქმება. მნიშვნელოვანია ყველა იმ პრობლემის გადაჭრა, რაც ფოთის მოსახლეობას აწუხებს, და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ფოთის კულტურული თვალსაზრისით გამოცოცხლება. დღევანდელი დღე მნიშვნელოვანი იყო, ვინაიდან ფოთს აკლია მსგავსი ღონისძიებები. დღეს ჩვენთან იყო ისეთი მნიშვნელოვანი პიროვნება, როგორც არის დავით დეფი. და ეს თითოეული ახალგაზრდასათვის საინტერესო იყო, ვინაიდან ჩვენ გვაკლია მსგავსი ღონისძიებები. და ვიმედოვნებ, რომ მომავალში კიდევ იქნება ეგეთი საინტერესო რაღაცები, რაც ისე დაინტერესებული იქნება დღევანდელი ახალგაზრდობა. პირველ რიგში მადლობა მინდა გადაუხადო, ესე იგი, ორგანიზატორებს, ვინც ეს მოაწყო, ვინაიდან ეს იყო დიდი სიამოვნება და მნიშვნელოვანი დღე იყო. და აგრეთვე ისა ვიმედოვნებ, რომ მომავალში კიდევ იქნება მსგავსი ღონისძიებები და ეს არ იქნება დასასრული. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო დეფის მომზადებისთვის, ასეთი დიდი მნიშვნელოვანი ღონისძიებისთვის. მადლობა უნდა გადაუხადო ორგანიზატორებს, რათა ჩვენ გამო ესეთი რაღაც გააკეთეს, რომ ჩვენ მათ მოუსმინოთ ადამიანებს, რომელიც უფრო მეტი გაგვანათლოს, უფრო მეტი გვეცოდინოს და დიდი მადლობელი ვიქნები კიდევ ერთხელ თუ მოიწვევენ რომელიმე მწერალს და იქნება ესეთი რამ, რაც დღეს იყო. ბექა ბასილაიას განცხადებით, მსგავსი შეხვედრების ჩატარება მომავალშიც იგეგმება. ფოთში ნადირობის სეზონი ოფიციალურად გაიხსნა. როგორ აღნიშნეს ფოთელმა ბაზიერებმა, ეს დღე ნახეთ სიუჟეტში. გადამფრენ ფრინველებზე ნადირობის სეზონი 20 აგვისტოს გაიხსნა. ნადირობის მსურველებმა თან უნდა იქონიონ ბუნებრივი რესურსების სარგებლობის, მოსაკრების გადახდის დამადასტურებელი ათლარიანი ქვითარი და იარაღის ტარების ნებართვა. ნადირობის გახსნის დღეს ფოთელი ბაზიერები ტრადიციულად აეროპორტის ტერიტორიაზე იკრიბებიან და მტაცებელი ფრინველების წვრთნას იწყებენ. იმისთვის, რომ გადაფრენ ფრინველების მასობრივი მიგრაციის პერიოდს სრულ მზადყოფნაში შეხვდნენ. ბაზიერობა საქართველოში ერთ-ერთი უძველესი ისტორიული ნადირობის წესია, რომელიც მეფეებიდან მოგვზდევს. და შეიძლება ითქვას, აი ჩვენ წელს თაღრიცხვამდეც ბაზიერობა იყო საქართველოში. ასე რომ უძველესი კულტურა და უძველესი ტრადიცია სანადირო სეზონის გახსნასთან დაკავშირებით გამოვედით, ჩვენც მივიღებთ რაღაც ჩვენ წვლილს, ავხსნით ფრინველებს. ყოველი წლის სანადირო სეზონის გახსნას ფოთელი ბაზიერები ვიკრიბებით აეროპორტის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც აღვნიშნავთ ამ ნადირობის სეზონის გახსნის დღეს და ჩვენი ფრინველებით, ქორით და შავარდენით ვემზადებით უკვე სანადირო სეზონის დაწყებისათვის და ნადირობისათვის. ამისათვის ჩვენ პირველ რიგში ვავარჯიშებთ ფრინველებს, რათა უკვე დაახლოებით კვირანახევარში სეზონის გახსნიდან ფრინველი იყოს მწყობში და იყოს სანადირო მდგომარეობაში. ბაბუას გამოუყევი ფრინველების სავარჯიშო წელს პირველად. ცოტა რო გავიზდები, ბაბუა მაჩუკებს შევარდენს.
და მეც ბაზიერი ვიქნე. აღსანიშნავია, რომ ნადირობა აკრძალულია კოლხეთის ეროვნული პარკის გარშემო 500 მეტრიან ზონაში და ფოთის ადმინისტრაციულ საზღვრებში. ფოთში რუსთაველის კალის მიმდებარე ტერიტორიაზე პროექტ შექინჯორჯიას ფარგლებში გრანდიოზული კონცერტი გაიმართა, რომელშიც მონაწილეობა მიიღეს ქართული ესტრადის ვარსკვლავებმა. ქალაქ ფოთში რუსთაველის კალის მიმდებარე ტერიტორიაზე პროექტ შექინჯორჯიას ფარგლებში გრანდიოზული კონცერტი გაიმართა, რომელშიც მონაწილეობა ქართული ესტრადის ვარსკვლავებმა მიიღეს. ფოთში ცნობილი და ახალი ჰიტები გუფილენდმა სოფო ხალვაშმა ბენთანახად შეასრულა. დღეს ველოდებით, რა თქმა უნდა, კონცერტს ქალაქში, ქალაქში თეატრის წინ. ჩამოდის ასევე სოფო ნიჟარაძე, ჩემი უსაყვარლესი მომღერალი და დიდი სიამოვნებით მოუსმენ მათ. მოგესალმებით, სოფო ნიჟარაძე ეწვია ორც ველოდები, როდის დაიწყება კონცერტი, როდის დაიწყება. შეგახსენებთ, რომ შექინჯორჯია საქართველოს მთავრობის მიერ ინიცირებული პროექტია. ნიკოლაძის სანაპიროსა და 9 აპრილის ხეივანზე მდებარე მოედანთან გუშინ საქართველოს თასის გათამაშების მეორე ეტაპი საავტომობილო სპორტის სახეობა ჯიმხანაში ჩატარდა. გუშინ ფოთში ნიკოლაძის სანაპიროსა და 9 აპრილის ხეივანზე მდებარე მოედანთან საქართველოს თასის გათამაშების მეორე ეტაპი საავტომობილო სპორტის სახეობა ჯიმხანაში ჩატარდა. საავტომობილო შეჯიბრებაში მონაწილეობის მიღება პროფესიონალებთან ერთად ნებისმიერ ავტომობილს შეეძლო. ეს არის საქართველოს საავტომობილო ფედერაციის მიერ ლიცენზირებული რბოლები, გადაცემული ლიცენზია კლუბთან თანხვედრაში და შეთანხმებაში. ძალიან კარგი შეჯიბრი ჩატარდა, ძალიან ბევრი შრომა ჭირდება ამას და ფიქრი ისეთ შეჯიბრი არის, ფიგურული სლალომი არის და სულ არის მოულოდნელობით სავსე გზა, რომელიც შეიძლება იმ დროს გამოგიცხადონ, რომ აი ეს არის დასამახსოვრებელი. საკმაოდ რბოლელებიც კარგად ფიქრობენ და ყველაფერი კარგად მიდის. რავი, წარმატებულად ჯერჯერობით ლიდერი ვარ. ჯერჯერობით. ეხლა ამის შემდეგ იქნება, ეხლა მე-3 ტური დამთავრდა მაგით. თამაშებაში ავტომობილი 1.8 ტროიკა BMW. ნახოთ, რამდენად გამოგვია ყველა ადამიანი, ყველა სპორტსმენი, უნდა რომ მოიგოს ავტომობილი. მათ შორის მე თავისთავად. ორგანიზატორების ინფორმაციით, საავტომობილო ჩემპიონატის მე-3 ეტაპი როსტოვში გაიმართება. 20-21 აგვისტოს ნავსადგურის მიმდებარე აკვატორიაში ქალაქ ფოთის ღია პირველობა აფროსნობაში გაიმართა. მიმდინარე წლის 20-21 აგვისტოს ქალაქ ფოთის ღია პირველობა აფროსნობაში გაიმართა. შეჯიბრებაში მონაწილეობას ღებულობდა 10 ნავი. აფროსნობა გაიმართა კუნძულის პლიაჟთან. დამსვენებლებს საშუალება ჰქონდათ ფოლკლორი ედევნებოდათ ამ ულამაზეს სანახაობისათვის. მედლები კლას ლაზარში და კლას გადამანაჯში გათამაშდა. კლას ლაზარში პირველი ადგილი დაიკავა კოკა ბუკიამ, მეორე ადგილი ლომთაძე ირაკლი, მესამე ადგილი მატკავა ალექსანდრე. კლას გადამანის გამარჯვებული გახდა ნიკა იმნაძე. მოგეხსენებათ, რომ 21 წუთში ჩატარდა ქალაქ ფოთში აფროსნობაში შეჯიბრება, სადაც მონაწილეობას ღებულობდა 10-მდე აფრიანი ნავი. მათ შორის იყო ორი კლასი ამ ეტაპისთვის, კლასი ლაზერი და კლასი კატამარანი. ტურნირი დასრულდა გუშინ, 6-ზე მოხდა დაჯილდოება. აღნიშნულ ღონისძიებაზე ბიუჯეტიდან 1200 ლარი დაიხარჯა. ფოთის საფეხბურთო კლუბმა კოლხეთმა ბოლნისის სიონი ანგარიშით 2-0 დაამარცხა. ფოთის კოლხეთმა ბოლნისში თამაში გამართა, სადაც ბოლნისის სიონს დაუპირისპირდა. თამაში საკმაოდ დაძაბული აღმოჩნდა და საბოლოო ანგარიში 2-0 ფოთის კოლხეთის სასარგებლო დასრულდა. გოლი რასიმ რამალდანოვმა და გიორგი კილასონიამ გაიტანეს. ფოთის კოლხეთი საქართველოს თასის მე-16 ფინალურ მატჩს ხვალ ჭიათურაში ადგილობრივ გუნდ მაღაროელთან გამართავს. ეს გახლავთ შემთხვევით არსებული ბოლო ინფორმაცია. კურსორი დღეს ამით დასრულებულია. მე ხვალამდე გემშვიდობებით გმადლობთ ყურადღებისთვის. ნახვამდის.